ღვინის მაგისტრები კახეთში დღეს საერთაშორისო მაგისტრების მრავალრიცხოვანი ჯგუფი ალავერდის მონასტერს ეწვია. ღვინის სფეროში ასეთი მასშტაბური და წარმომადგენლობითი დელეგაციის ვიზიტი საქართველოში პირველად ხორციელდება. 21 ღვინის მაგისტრი, რომლებიც მსოფლიოს 9 ქვეყანაში მოღვაწეობენ, ჩვენს ქვეყანას ასოციაცია ქართული ღვინოს ორგანიზებითა და ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ესტორბნენ. ვიზიტის დეტალები ნინო სამნიაშვილის სიუჟეტში. ეს არის კავშირი მიწასა და მზეს შორის. ასე შეაფასა ტრადიციული მეთოდით ქვევრში დამზადებული ქართული ღვინო ფრანგმა ღვინის მაგისტრმა. მის შეფასებას და რეკომენდაციას კი მსოფლიოში დიდი გავლენა და მნიშვნელობა აქვს, რადგან მაგისტრი ღვინის სფეროში ყველაზე პრესტიჟული წოდებაა. Do not stop using your traditional methods. აუცილებლად უნდა მისდიოთ თქვენს ტრადიციას და არ დაივიწყოთ. ეს ჩემთვის ძალიან დიდი შთაბეჭდილებაა. მსოფლიომ უნდა გაიცნოს ეს ღვინოები. დღეს ალავერდის ეპარქიას 21 ღვინის მაგისტრი ეწვია. ღვინის სფეროში ასეთი მასშტაბური და წარმომადგენლობითი დელეგაციის ვიზიტი საქართველოში პირველად განხორციელდა. მათ ღვინის კომპანიები საუკუნეების წინანდელი ქვევრები მოინახულეს და ალავერდის სადეგუსტაციო დარბაზში ქვევრში დამზადებული ღვინო დააგემოვნეს. მონასტრის ბერებმა შეფასებისთვის თეთრი და წითელი ღვინო წარუდგინეს და მათგან ქებასთან ერთად შენიშნების მიღებაც სურდათ. ჩვენი მოლოდინი ერთია მხოლოდ. Უცხოელის თვალით დანახული და შეფასებული ტრადიციული ტექნოლოგიით მიღებული საუკეთესო ღვინოების დახასიათება. Შეიძლება იყოს ისე, რომ რაღაცა შენიშნას კონდეს პირიქით ჩვენთვის ინტერესს წარმოადგენს, თუ კი რაიმე არის ნაკლი, რომელიც შეგვიძლია მე ჩვენ გამოვასოროთ. ესე ჩვენთვის ძალიან დიდი გამოცდილება იქნება. შეიძლება ითქვას, რომ ასეთი მნიშვნელობის ჯგუფი საქართველოს ჯერ არ წვევია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი ჩამოგვიყვანია უკანასკნელი წლების განმავლობაში. მესამე დღეა აქ არიან. უკვე ჩამოუყალიბდათ შთაბეჭდილებები, რა საკურველია. განსაკუთრებით აღნიშნავენ რა ქვევრის ღვინოს, ეს ბევრი ჩამოსვლელისთვის არის ინტერესის დიდი სფერო და ეხლაც განსაკუთრებულ აქცენტს ვაკეთებთ ქვევრის ღვინოზე. ცნობილი სომელიები საქართველოში ასოციაცია ქართული ღვინოს ორგანიზები ჩამოვიდნენ. პროექტის მიზანია, რომ მაგისტრების დახმარებით ქართული ღვინის ცნობადობა და პოპულარიზაცია მთელ მსოფლიოში გაიზარდოს. ეს კი თავისთავად ღვინის ექსპორტის ზრდაზე და საქართველოს ეკონომიკაზე აისახება. ჩვენ მოველით, რომ ამ ვიზიტის შედეგად მოხდება ქართული ღვინის შესახებ უფრო მეტი ინფორმაციის გავრცელება მსოფლიოს მასშტაბით, რაც თავის მხრივ დაეხმარება ქართული ღვინის ექსპორტის დას. ძალზე მნიშვნელოვანია ეს შეხვედრა მაგისტრების ვიზიტი საქართველოში. დღეისათვის ქართული ღვინის ცნობადობა მაღალია საკმაოდ, მაგრამ ამ ვიზიტის შემდეგ მოვლით, რომ ცნობადობა უფრო გაიზრდება, უფრო მეტი ადამიანი გაიგებს ქართულ ღვინოზე. მსოფლიოში ცნობილი სომელიების ვიზიტი საქართველოში ხვალდასრულდება, რის შემდეგაც მსოფლიოში წამყვან ღვინისა და კულინარიის ჟურნალებში სტატიები დაიწერება. მოხდება საქართველოს ღვინის კულტურისა და ისტორიის პოპულარიზაცია სოციალურ ქსელებში. ეს კი ხელშეუწყობს საქართველოში ღვინისა და კულინარიის ტურისტების ნაკადის გაზრდას.